და ისევ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს უბრუნდებით. თითქმის საუნივერსიტეტო კამპუსში მუზეუმი გაიხსნა. საგამოფენო სივრცე საბუნების მეტყველო დარგის სხვადასხვა კოლექციას აერთიანებს. მუზეუმის ფუნქციონირების მიზანია უნივერსიტეტის სასწავლო სამეცნიერო პროცესების ხელშეწყობა. მუზეუმი აგრარული უნივერსიტეტის რექტორმა ლაშა გოცირიძემ და საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის პრეზიდენტმა აკადემიკოსმა გიორგი კვესტაძემ გახსნეს. გაიცნო პრაქტიკაში თუ რა არის, როგორი არის, როგორ გამოიყურება სხვადასხვა ნიადაგები იქნება ეს მინერალები თუ სხვა და ბუნებრივი აქვე შესაძლებელი იქნება ვიდეო ლექციები ჩატარება, ამისთვის არის მოწყობილი მუზეუმის ინფრასტრუქტურა. სრულიად განსაკუთრებული მოვლენაა საქართველოში, ნამდვილად ძალიან დიდი საჩუქარი არა მარტო აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის, არამედ მთელი ახალგაზრდობისათვის. გავსი პროფილის ასეთ მრავალფეროვნება არ არის სხვაგან. ეს ხელშეუწყობს როგორც აგრარულ თავისუფალ უნივერსიტეტებს, ისევ ღია რეჟიმში იმუშავებს ყველა საუნივერსიტეტო კერისთვის.